Ադրբեջանაში ეს რუბრიკის ფარგლებში დღეს გავიცნობთ ქობულეთელ ბადრი მიქაძეს, რომელიც ხის მხატვრული დამუშავების ოსტატი გახლავთ. Ის 40 წელია რაც ქართულ სუვენირებზე ჭედურობაზე და ფერწერაზე მუშაობს და ბადრი მიქაძის დამუშავები წლების განმავლობაში აფხაზეთში იყიდებოდა, თუმცა ეს პროცესი პანდემიამ დროებით შეაჩერა, როგორც ბევრი რამ. Თუმცა უახლოს მომავალში კვლავ აპირებს სუვენირების გაგზავნას აფხაზეთში, რათა ქართულ აფხაზურ ურთიერთობების აღდგენას და დაახლოებას კიდევ უფრო შეუწყოს თავისებურად და ცხელი. Მოდით ახლა გავიცნოთ ეს ადამიანი. Ერთად დრო იყოს, აი ასე. აი ასე. Ნიუანსებია ბოლომდე მისაყვანი, სივრცე, ფერები გამამივეცით უკვე და ახლა საჭირო არის პატარა საბოლოო დასრულება ამ ნამუშევრის. Ძალიან ბევრი დრო დამჭირდა რომ ეს სილამაზე გამეკეთებინა, მაგრამ თუ ადამიანი არიცხებს, ის ვერაფერს ვერ აკეთებს. Რომ დავეცადოთ რომ თუნდაც ცირედით, თუნდაც პატარა რაღაცით დავიწყოთ და ყველა ადამიანი მოახერხებს იმას და იმაზე მეც რაც მე გავაკეთე და მე გამიხარდება, როცა ბევრი ადამიანი აი ნერგს დარგავს, ხეს დარგავს, რაღაცა რომ ეს იზდება, მზარდია მცენარე და ამიტომ სილამაზეც მეტად დიდი და მზარდი იქნება. ეს ბუნება მიწყობს ხელს და მცენარეები და როცა მოვდივარ და კარგ ყვავილს დავინახავ, ესე იგი მიხარია რომ უკვე ეს ფერები ჩემს განწყობაზე მოქმედებს. განწყობა თუ არ იქნა, ისე ვერ მუშაო. აი ასე. მე ახლა გაჩვენებ ჩემს სახელოსნოს, სადაც ვატარებ ძალიან დიდ დროს. მუშაობ ხეზე, ლითონზე, ქვაზე და ფერწერაში. Არის მომენტები, როცა არქიტექტურულ ნაწილშიც მუშაობ და ვცდილობ რაღაცა ისეთი რამე გავაკეთო, რომელიც ყველას მოეწონება. აი ასე. ეს არის ჩემი სახელოსნო, სადაც ძირითადად მუშაობ ლითონზე, ხეზე. ეს დასგაც ჩემი გაკეთებულია, მე თვითონ მოუყარე თავი და ასრულებს მშვენივრად ხის ჩარხვას. ამჟამად მუშაობ ქართულ სუვენირებზე, რომელშიც არის ქართული სული და სიყვარული, რომ ჩვენი ტრადიციები გავაგრძელოთ. ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ ეს საქმე ისეთი საქმე ამერჩია, რომელიც იყო ქართული. აფხაზეთში ჩვენ გამოვძებნეთ ისეთი სამეგობრო, რომელსაც მიქონდა ეს ნამუშევრები ხელოვან ხალხს და ჰქონდა ურთიერთობა აფხაზეთთან, სოხუმთან. მე მიხაროდა კიდევ ის, რომ ჩემი ნამუშევრები მოწონდათ აფხაზეთში. ვაკეთებ სხვადასხვა კომპოზიციებს. გააჩნია, ესე იგი, რა კომპოზიცია, რა თემატიკა და ასე შემდეგ. ვცდილობ, რომ გავაკეთო ისეთი პორტრეტული ხეში კვეთა, ასევე შემიძლია ბარელიეფის სტილით მაგალითად გამოუკვეთო ხეში ქანდაკება. როცა ჩამოვედი თბილისიდან და დავამთავრე აკადემია, სახელოსნო არ ქონდა საერთოდ, არ იყო მაგაზე არც საუბარი არაფერი, მაგრამ სახელოსნოს გარეშე წარმოუდგენელია მხატვრის საქმიანობის დაწყება და ვერაფერს ვერ გააკეთებ თუ სახელოსნო არ აქვს მხატვარს. განვითარება ვერ მოხდება აუცილებლად და გადავწყვიტე, რომ მე ჩემი ხელით დამეწყო მშენებლობა. მშენებლობას არ ვიცოდი, მაგრამ ესე იგი მოახერხე როგორც უცოდინარმა და გავაკეთე ეს შენობა. პირველი სართული, შემდგომ მეორე სართული და ახლა ადგილი ან ყოფნის იმდენი ინსტრუმენტები მოვაგროვე ან და გავაკეთე. უნდა ვასწავლოთ ჩვენ ახალგაზრდათაობას და ვაჩვენოთ, რომ რასაც ჩვენ ვაკეთებდით, იმაზე უკეთესი რო გააკეთონ მომავალმა ჩვენმა თაობამ. და მე პირიქით გამიხარდება, რომ სხვებიც მოგბაზავს ჩვენ და აკეთონ სასიკეთო საქმე.
არის ბევრი მხატვარი, რომელიც მხოლოდ ერთ სფეროში მუშაობს, ფერწერაში. Მე რაღაც სხვა მიტაცებს, რომ მუშაობ ლითონზეც, მუშაობ ფერწერაშიც, მუშაობ ქანდაკებაშიც. Da, gada, ეს არის ჩემი პირველი ნამუშევარი ჭედური ხელოვნების. Შემდგომ დავაკეთე, ეს არის სპილენძი და სპილენძია შესრულებული ნამუშევარი. Ძალიან ჭირს მასალა და კარგი იქნება თუ ვინმე ხელს გამოგვიცდის, რომ თანხის გადახდის საფასურად და არა საჩუქრად. მაგაზესთან ახმოვართ, იმიტომ რომ თუ ხელოვნებას დავანებებ თავს და ყველაფერს დავანებებ, მაშინ ხელოვნება ჩაკვდება.